Heretshi mghdel msakhureba aghdgeba Azerbaijanma kartvel sasuliero pirs mokhalakeoba mianicha. Mogesalmebit tken kakhetis saats uqurebt studiashi mushaobs Ilia Martqoplishvili. Am temaze visaubrebt dghevanel gadatsemashi kakhis tsminda Gheorghi sakhelobis tadzarshi romelits istoriul Heretshi ertaderti mokmedi eklesia ertsliani pauzis shemdeg mghdel msakhureba ganakhldeba. Rogorc Khornabujis da Heretis episkoposi meupe Dimitri Kapanadze ambobs, Heretshi mokmedi tadzrebis tsinamzghvari dekanozi Petre Khumarashvili ikneba. Man Azerbaijanis mokhalakeoba uke miigo. Episkoposis tkmit Petre Khumarashvili kakhis tsminda Gheorghi sakhelobis ტაძარში მღვდელ მსახურებას ყოველ შაბათ კვირას ჩაატარებს. Ამ საკითხთან დაკავშირებით აზერბაიჯანის ხელისუფლებასთან წერილი 7 თვის წინ გააგზავნეს უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე აზერბაიჯანის პრეზიდენტს პეტრე ხუმარაშვილისთვის დაჩქარებული წესით მოქალაქეობის მინიჭებას სთხოვდა. Shabat da kuiras dekanozma Petrem dedoplis qaros ftishoblis samlotselo sakhshi bolom sakhureba chaatara am kuiridan ki Azerbaijanshi gaimgzareba gasuli tslis 21 ivnis istoriul Heretshi mokmedi ertaderti tadzris tsinamzvars arkhimandrit Demetre Tetruashvilis Azerbaijanelma mesazgvrebma Azerbaijanshi shesulis upleba ar mistses da sazgvridan gaabrunes pasportshi ki chauzeres rom kveqanashi shesula ekrdzaleboda Tetruashvili kakhis tsminda Gheorghis ტაძრის წინამძღვარი 4 წლის განმავლობაში იყო მანამდე ტაძრის წინამძღვარი მამა ბასილი იყო რომელიც ასევე აზერბაიჯანიდან 2011 წელს გამოაძევეს როგორც კახის მაცხოვრებლები აცხადებდნენ გამოძევებამდე კახის რაიონის უშიშროების სამსახურის თანამშრომლებმა მოძღვარს ეკლესიის ეზოს კეთილმოწყობა და ტაძრის ფასადის შეთეთრება აუკრძალეს სამუშაოების წარმოების დროს კი მორჩილები ხარაჩოებიდან ჩამოყარეს Am წლის 10 მაისს დედოფლის ხაროში ხორნაბუჯის და ჰერეთის ეპარქიის რეზიდენციაში გამართულ კრებაზე ცვლილებები განხორციელდა პეტრე ხუმარაშვილის ადგილზე სამლოცველო სახლში ელიას ტაძრიდან არქიმანდრიტი ონოფრე წულაძე გადაიყვანეს ხოლო ელია თესბიტელის ტაძრის წინამძღოლი მღვდელ მონაზონი პანტელეიმონი იქნება დეკანოზმა პეტრემ და არქიმანდრიტმა ონოფრემ სამლოცველო სახლში ერთობლივი მსახურება უკვე აღავლინეს მამა პეტრემ მრევლს ახალი წინამძღოლი წარუდგინა გინა და როგორც უკვე გითხარით ამ შაბათ კვირიდან მსახურებას ჰერეთში კახის რაიონში დაიწყებს. Ასე რომ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის სტუმრებთანაც საზოგადოება ქურმუხელის წევრები ირაკლი სარდალაშვილი და ნიკოლოზ ყიყიშვილი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები და ასევე ჩემი კოლეგა ჟურნალისტი და პედაგოგი გიორგი ბუღრიძე. Მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Ირაკლი, შენგან დავიწყოთ, ჯერ მინდა შეფასება გთხოვო, აი როგორ შეაფასებ იმას, რომ უკვე აღდგა და ამ კვირიდან დაიწყება მსახურება ჰერეთში. Მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა მოწვევისთვის. მიულოცავ ჩვენს ჰერელებს, რომ დიდი ლოდინის შემდეგ ისევ და ისევ მათ შეეძლებათ ეკლესიაში სიარული და წირვალოცვებზე დასწრება. Ნამდვილად სასიხარულო არის ეს ჩვენს კუთხეში, მიუხედავად თან იმის ფონზე, რომ მხოლოდ ერთადერთი სასულიერო პირი არის, რომელიც ჩადის ხოლმე და აღავლენ და ამ დიდი პაუზის შემდეგ სასიხარულო არის ნამდვილად, იმიტომ რომ კახში, ისტორიულ ჰერეთში, რომელსაც დიდი ტრადიცია აქვს, ისევ და ისევ გაგრძელდება მღვდელსახურება, მღვდელსახურება აღევლინება ისევ და ეს ხალხისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ იქ არსებული იქ ვინც არიან ქართველები ცდილობენ რომ აი ეს ქართული ტრადიციები წესი ადათი რწმენა ქრისტიანობა შეინარჩუნონ და მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ იქ იყოს სასულიერო პირი და სწორედ იქ მოხდეს ლოცვები და აღევლინებოდეს წირვალოცვები რა ნიკოლოზ შენი შეფასებით რამდენად მნიშვნელოვანია ეს მოვლენა ჰერეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დავეწყოთ იქიდან, რომ ჯერ მთელი ერთი წელია იქ მოქმედ ორ ტაძარში არ არის ჩატარებული ლოცვა წირვა, ეს ძალიან დიდი დანაკლისია ფიქრობ იქ მცხოვრები ქართველებისთვის, იმიტომ რომ მე ფიქრობ, რომ სარწმუნოება ეს არის რაღაცა მთავარი ძალა იმისა, რომ თუ სარწმუნოება არ გაქვს, ესე იგი შეიძლება ყველაფერზე თქვა უარი. აქედან გამომდინარე, რომ აღდგა, ეს არის წინგადადგმული ნაბიჯი. მიუხედავად იმისა, რომ ეს მოქალაქეობა მიენიჭა 5 წლის ვადით, მამა პეტრეს ამ 5 წლის განმავლობაში ის კიდევ მას კიდე მოუწევს, ანუ გარკვეული პროცედურის გავლა და 5 წლის შემდეგ იგი
ისე ვაიღებს მოქალაქეობას, ან აიღებს, ან არა, ესეც საკითხავია. Და აი როგორ ეხა ვახსენეთ სასულიერო პირის მოქალაქეობაზე, მაგრამ დანარჩენი აი ახალგაზრდები, რომლებიც თბილისში სწავლობთ ან მუშაობთ და პერიოდულად მიდიხართ, მოდიხართ, მათი მოქალაქეობის საკითხი როგორ არის? თქვენ პირადად ამჟამად რომელი ქვეყნის მოქალაქეა? ამჟამად ვარ აზერბაიჯანის ქვეყნის, აზერბაიჯანის მოქალაქე. Da, საქართველოში რო ვარ, ბინადრობის ნებართვით ვარ, ანუ გარკვეულ პერიოდით. Da, იმედია, ოდეს მე ჩვენს ვიღირსება საქართველოს მოქალაქეობა. Ამასთან დაკავშირებით იყო პრობლემები, მაგრამ დაახლოებით ერთი წლის წინ, ერთი წელიც არ იქნება გასული. საბაჟოზე იყო, დიდი პრობლემები იყო, მაშინ მაგ პერიოდს დაემთხვა ასევე, რომ ქართული ავტომობილები ვერ ახერხებენ ქართული ნომრებით იქით გადაადგილებას და მხოლოდ დღესასწაულების პერიოდში რამდენიმე დღით ეძლევათ ხოლმე გადასვლის უფლება და ძირითადად ამ გაუგებრობაში სტუდენტობა იჩაგრება, იმიტომ რომ აქ სწავლობენ, აქ იღებენ უმაღლეს განათლებას და მათ ვერ ახერხებდნენ ისინი რეალურად მოსვლას, იმიტომ რომ მხოლოდ სამი თვე შეეძლოთ საქართველოში ყოფნა. აი სულ გულწრფელად მაინტერესებს ხოლმე, რატომ სწავლობენ აქეთ და არა აზერბაიჯანში? მაგაზე მე გაქცემ პასუხს. კი ბატონო. Რატომ სწავლობენ აქ? იმიტომ რომ რეალურად იქ, ესე ვთქვათ, სხვა გზა არ არის, ანუ რო რაღაცით დასაქმდე, ეს ერთი. უმაღლესი რომ დაამთავრო, იქ ყველაზე მაქსიმუმ საბჭოში რაღაცა თანამდებობა ქონდეს, იმასაც თუ თანამდებობა ქვია სოფლის საბჭოში, ისიც და ფიქრობ ქართველს არ მისცემენ თანამდებობას თუ მიზეზი, თუ კი კომპეტენცია გაქვს, მაინც ვერ დასაქმდები? კი, ნუ იქ დასაქმებს რომ ცოტა სხვა სტრუქტურა და სხვანაირი მუშაობა არის, მაგრამ ძირითადად ალბათ ის რაც სტუდენტების აქეთ გადმოსვლა იწვევს არის, რომ ალბათ ქართული განათლება უფრო მაღალი ხარისხის არის და გარდა ამისა უფასოდ იღებენ ის სტუდენტები, რომლებიც ეროვნულ გამოცდებს წარმატებით ჩაბარებენ, შემდგომში ბაკალავრის 4 წელი და საომოდ მაგისტრატურაც უფასო არის ამ ბავშვებისთვის და ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ეს არის და გარდა ამის ალბათ მაინც ქართველები ვართ და გული მოგვიწევს სამშობლოსკენ და გვინდა რომ ჩამოვიდეთ, რაღაც ჩვენი წვლილი შევიტანოთ დღევანდელობაში და რაღაც გამოვადგეთ ჩვენს ქვეყანას. დიახ, ცოტა ავწდით ამ თემებს, ისე დაუბრუნდებით, მაგრამ აი მინდა კითხოთ ამ ერთი წლის განმავლობაში, როდესაც თეთრუაშვილი გამოაბრუნეს და ფაქტიურად მსახურების გარეშე დარჩა ჰერეთის მოსახლეობა, თქვენ როგორ ხსენიათ, როგორ ინარჩუნებდა ამ ხნის განმავლობაში ან რელიგიურ დღესასწაულებს გიორგობის გარდა? ნუ გიორგობას როგორ აღნიშნავენ ვიცით, მაგრამ აი სხვა თარიღებს როგორ აღნიშნავდნენ? Ну, чуულებრივად მიხვედან იმისა, რომ მოძღვარი არ იყო და არ აღვლინებოდა არც წერვალოცვა, ხალხი ჩვეულებრივად დადიოდა, მე ის ვიცი, დადიოდა სანთელ-სანთებდა, ну, ალბათ თავისთვის ლოცულობდა გულში. Და ჩვეულებრივად და აქამდე მოვიდნენ და ვფიქრობ, რომ მივახწეთ იმას და ყავს უკვე მოძღვარი. აი გასვენებები, ქელეხები, ქართული ტრადიციებით ხდება ეს ყველაფერი? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი მე ვიცი, რომ სკოლა გაქვს იქ დამთავრებული, რომელი სკოლა დაამთავრე და იქ რამდენად არის საშუალება, რომ თქვა ქართული ტრადიციები შეინარჩუნო და გაიზარდო როგორც ქართველი, არ დაკარგო შენი ეროვნულობა? კახის ალიბეგლო შოთა რუსთაველის სახელობის სრული საშუალო სკოლა მაქვს დამთავრებული. ასე ქვია ამჟამად? შოთა რუსთაველის სახელობის სრული საშუალო სკოლა. Ну, ჩვეულებრივად არნაირი პრობლემა არ მქონდა, მხოლოდ უბრალოდ პრობლემა ის იყო, რომ წიგნების პრობლემა მქონდა. იმიტომ რომ სადღაც 2000 წლის შემდეგ წიგნი არ იყო ჩასული. ანუ მე რა პერიოდში სწავლობ, იმ პერიოდში ვამბობ. ხოლო 2012 წელს იყო ესეთი შემთხვევა, რომ რაღაცა ერთობლივი ძალისხმევით ჩაიტანეს, ჩავიდა. ნიშნავია, რომ ისტორიის წიგნი, ისტორია არის სწავლება, ანუ ახალი ლიტერატურა ვერ მოხერხდა ისტორიის და გეოგრაფიის ჩატანა. საერთოდ არის სწავლება? არა, ისწავლება, ანუ ძველი გამოცემის წიგნებით ისწავლება, საკმაოდ ძველი წიგნებით და დღევანდელი ახალი თანამედროვე ლიტერატურა, რომელიც საქართველოს სკოლებში ისწავლება, იმის ჩატანა ვერ მოხერხდა. ეს შეთანხმება იყო ორ სახელმწიფო შორის და ესე გადაწყვიტეს, რომ ისტორია, გეოგრაფია
radgani sasazulo problemebi, problemebi ra sasa es tema ar aris moguarebuli sakartvelos da Azerbaijan shoris sasazulis demarkatsiis tema, amitom amjobines rom istoria da geografia. Anu, ai Nika she rogorc ikauri kurs damtarebuli skolis shegizlia tkva rom ik sheuzlia mostavle ise gaizardos kartveli ro tavisi eronuloba sheinarchunos da. Ratkmaunda, ratkmaunda. Ai pedagogebis kvalifikatsia kompetentsia ramdenat kardie. Kvalifikatsia nu anu șe să bani. Anu ganatlobi sistemebi albat ganshodeba sakartvelos skolebshi da ik, magram იქაც ისეა რომ შეძლებ ისწავლო ქართულიც, აი მაგალითად ისწავლებოდა ქართული ენა ლიტერატურაც, წერაც, ყველაფერი. Რა თქმა უნდა. Და სასწავლო პროცესიც არის ქართულა? ქართულ ენაზე დიახ, კი ბატონო. მაგ საკითხთან დაკავშირებით ერთს დავამატებ, რომ ჩვენი ორგანიზაცია ქურმუხელი მუშაობდით წიგნების ჩატანის თემაზე 2012 წელს და ეს მანამდე მიმდინარეობდა შეხვედრები და მოლაპარაკებები და ასევე როდესაც წიგნების ჩატანა მოხერხდა 2012 წელს ჩვენ განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობდით იმის თაობაზეც რომ იქნებ მომხდარიყო იქაური მასწავლებლების სკოლის პედაგოგების საქართველოში ჩამოყვანა და მათი გადამზადება. იმიტომ რომ მოიხსენებათ საქართველოში თვითონ სისტემა, განათლების სისტემა ძალიან შეიცვალა და ძალიან განვითარდა იმ დონეზე რომ თვითონ პედაგოგებსაც ალბათ მიიღეს გადამზადების კურსი და შესაბამისად იქ როცა ჩადის ახალი წიგნები, იმ ახალ წიგნს ახალი მეთოდიკა აქვს და ახალი მიდგომა სჭირდება. Akedan gaumdinare psurda rom aseve qopeliqo chamoeqanat ikidan masstavlebulebi da momxtariqo mati gadamzadeba. Samtsukharod es sakitxebi vegar gagrdzelda aso vtkat. Vegar ganvitarda da ese darcha ra. Anu am kargi ikneba tu ganatlebis saministro izruneb sam temaze da am shotarustavelis sakhelobis skolashi sul etnikurad kartvelebis stavloben tu arian azerbaijani. Ara ara. სოფელში არის სხვა თვითონ სოფელში არის ძლიერი არის ქართველები დასახლებული ანუ აზერბაიჯანელები არ ცხოვრობენ არა ეს ჩვენი სოფელი რამდენი ათასი ან ოჯახი ან აღრიცხოთ როგორც ვიცი 555 ოჯახია გვარებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ იყო შემთხვევები რომ ვინმემ გადაიკეთა ან ქართულ გვარებს არ ატარებენ ჩვენს რაიონში მასეთი რომ არის რაიონში არ დაფიქსირებული მაგრამ უშო ბელაქნის და ზაგათალის რაიონში მრავლად არის აი მე 2010 წელს ჟურნალისტი ვარ და ესეთი ფაქტი გქონდა რომ რომელიღაც გვარი აღარ მახსოვს გოგონას ერქვა ნათია და არაძლებდნენ პირადობის მოწმობას თუ არ დაარქმევდა რამე სხვა სახელს აზერბაიჯანულს და მთელი პარლამენტის და რაღაცა კომიტეტების ჩარევის შემდეგ სხდომა ჩატარდა დედოფლის წყაროში და თვეების შემდეგ მისცეს სხვანაირად ვერც სკოლაში შეყავდათ ეს ბავშვი მიუხედავად იმისა რომ 7 წლის უკვე იყო და ამგვარი პრობლემები არის ჰერეთში. მე მოგიყვანთ მაგალითს. წინამთავრობის პერიოდში იყო ეს შემთხვევა რომ ესე იგი მაშინ ნინო ბურჯანაძე იყო პარლამენტის თავმჯდომარე და მას მიუვიდა ერთ-ერთი მკვიდრის წერილი განცხადება რა სადაც მიმართავდა რომ მას არაძლებდნენ ანუ არ უწერდნენ დაბადების მოწმობაში ქართულ სახელს ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობ ლევანი ეგრეთ ნუ სახელს არ უწერდნენ და რომელიღაც აზერბაიჯანულ სახელს არ ქმოდნენ და ესე იგი ზუსტად დაჭირდა სადაც თვენახევარი რომ ესე იგი აი ვინ არ აძლევს მაგალითად საქართველოშიც არის უშიშროება პოლიცია მაგრამ არავინ არ შეუმოწმებს აზერბაიჯანელს ვინ რას დაარქმევს ხო იქ ვინ არ მოწმებს ასეთ დეტალებს იცით რა არის მოდი აი აი ამ კონკრეტულ დასახელებს გასკულისხმობ ძალოვნები არის რა ძალოვნების სტრუქტურა რომელიც თუ გამგეობის თანამშრომელი ვიღაცა ნუ არეგისტრირებს გამგეობის თანამშრომელი ბუნებრივია ხო დაბადების მოწმობა ასე და როგორც ჩანს სახელმწიფოებრივი მიდგომა არასწორი მათთან იცით რა არის აი მაგის თქმა რომ აი აზერბაიჯანს აქვს არასწორი მიდგომა ცოტა მცდარი არის იმიტომ რომ ესეთი შემთხვევა არის ერთეულები და ფიქრობ რომ თვითონ იქ მომუშავე კონკრეტული პირების ასე თქვა ხო რა იმათი შეიძლება მათი ხასიათიდან და ინის სურვილიდან გამომდინარეობს, იმიტომ რომ თუ თქვათ აზერბაიჯანმა თქვათ მოინდომა ის რომ ქართულ სახელს არ არქმევს თავის ტერიტორიაზე მაცხოვრებლებს, მაშინ ეს სისტემატური სახე უნდა ქონდეს. თუმცა ის რომ მამაო გამოაბრუნეს ეს სხვა თემა არის, იმარებს სახელმწიფოებრივი მიდგომებზე. არა, რაღაცეებში იჩენს ხომ აზერბაიჯანი თლათ მეგობრულ დამოკიდებულებას არ არავლენს ესეც აღიაროთ. ანუ
Gisnu ușualo de Azerbaijanul tabruba sistematicul să așez vreți mitemș. Îmi doream teli urmăzătul să gămul lobașii. Ise ise tcnara, disem șudat anu șiva parac ola peri. Ise tcnara de răcuia. Rugor să mă gâtz cu es magidaro vreți cum urcătit. Zâna șoble bruvat. Nu este tot politica. Șudi scolida, n-am urmărit să le scamăm lobașii, dar ce a irti cartul sectorii. Ratom. Anu, vezi că midi scola e omanam de. Ei rat cum am da. Trebuie să-ți registrezi bulit sameti cartul sectorii. Sameti cartul sectorii, dar nu registrezi purcel de țări, am holodat desrot, sameti scola, sunt real urat, italian. Rau de nobri, at cartul ebim, țir de bian, tu ai. Rau de nobri, sim țiri, a rinici neba, dar este țirita, dar este demografiul problemei, ca mulți eu, limitor. Ahal gazr de bian, student oba romulic, a cât modis, și un gom și așa, și a cuier ceva, da, a garbrun de bian, echit. Ai sarit italian de probleme, obrod, am asta în zolar, uci. Tu și s-a zilebeli, a spus și s-a zilebeli, echit neba. Ei, s-a cartul să fie zileba, da. Rodesați scoată Iahal, Rogorna, Gorgina, Gaunt, un Ahal, Gazoromel, Ciamut, Scanatleba, Sirips, Sakmaut, Arcinevit, Saulobenak, Beurida, Șengom și Crom Dabrungen, Araut, Tavianti, Tauis, Gamulini, Sașuale, Bahoimito, Hoarța, Lutro, Șengom și Sauidet, da, vei sta spui Saule. Sakartolos, Sopridan, Ciamhol, Kalakshi, Tu, Heretidan, Tbilisi, Arak, Didigan, Scoval. Ai, Maxim, tu ești Gan Scoval, Aris, Iki Kargeba, Telis, Rasina, Prima, Șengom. Ai, Roșeva, Darot, tu ca cartul Isopeli, da, Heretidan. Ti soplebi, rasxoobas xedat. Magazinul și dar e bisxuriv, s-a interesat, magram. Vergat, talbat, ce întâlnați i servicii aris, ra, mosahleu, bagat, sami urneu, samsa hursaris, nicolili, mica samu șaubeni, a sebe, irutuit, irut, sa șende venta, mica smokme de baris, ra, zivita dată, e sholeuba. Nu e tei sarisul, ce întâlnați alian, nu e ridac arghinia da ghiarista. Să tot cu paste, barai, oila pe el, asta-ți glehind, domnul, sta șromops. Igive, gada sa hadebi sa etiro gurari, zuiria, ia pietru, igive, ia rața cartelul. Gada sa hadebi ze, si marle gitrat, mi am gara sus conie, șehe, voda, aruiți, ma gram, arts gami ghiarom, ragați, se tii, copili, o sor, tuli, o sa nagați, ca gati, rota. Și dar ebiti ia pia. Pensia, Samger naglebia da ahluebit. Martla, anu samger metia hereci pensia. Nu ori samger mai sari, minimum orger aris. Pedagog. Ha gazdobas tu agat, are basakovani sheili. Pedagog. Tumsa anas gaureba tsota dabalia ai samsakhurebshi vintsarien pedagogebis da sva mokhelebis. Anu tken tkvit ro ai perspektivul akhalgazda ikver dasakhdeba, tkvat skolashit sa ar sheudzlia, anu tkvat kompetenturi khar, kargi ganatleba gakta skolashi. Skolashi sheidzleba ro dasakhnde, magram es qvelaze kargi variantia magis dasakhmis, magram ubrald ak chamosuli studentoba ar stavlobs im fakultetze, romelis shemgomshi skolashi dasakhmas itualistsinebs. Zeritadat iseti sakitkhebit arian dainteresebuli das mastavlebuloba nakleba daris ra popularuli. Da, magaze, scotă jurist, canatele bise ministru, mașină, orieta stormețel, cerc ide, va toni marguila șuli, o canatele bise ministru, da, mașină, salien care gisea hodre bi conda, da, realul da, interes în nimsa kit hebi, da, iertirti, sa kit hi cu ostore disrom, herecim, schorebi, student obar, umilic, am taurib, da, am taurib, la septan, șetan hodre bi din da, isini mir, din ak, canatele bise, și am domnul șucan, da, vrum de bot din da, tu sunt scolep și asta au lidin în da. Mesume sa pe durirom, sa cartolo, heret, sa racces curat reba. Sa am gori mosaz reba, albet, când scsmeni. Iba, ton, rad strogadis, es mosaz reba, upro da upro realuri hteba, imi toano, aia la Gheorgo Basaț, vi au ceasul lebida, nu Gheorgo Ba, heret, ce aris, erou nu lid resa sa ulița, alian di dizei mi aris, cum mă heți mina Gheorgis, mosaluț, achedenat sa cartolo, nas beuri ce am odisă, sa cu evidenat, da. Este de trei sau patru ori, știu întâi, da. Am avut și să chem tipul, dar ce am văzut din oficialul, stomrebi,
და ხალხთან ერთად ზეიმობდნენ, აღნიშნავდნენ ამ დროსასწაულს და წელს მე პირადად არავინ არ შემხვდი, მეც ვიყავი მოვილოცე და არც გამიგია რომ ყოფილიყო და სიმართლეს არც მინახავს და პირველ რიგში ხო როცა ჩამოდიოდნენ შეიძლება პირადად ვერ დაგვენახა, მაგრამ მედიით შუქდებოდა მაინც რომ აი ვიღაც მინისტრის მოადგილე ან რაღაც პრეზიდენტსაც აყდურობდნენ რომ არ არის ნამყოფიო და ბოლოს ახალი პრეზიდენტი იყო. კი ბატონო, აი ბატონო პრეზიდენტმა დაგვაფასა პირველი მისი ვიზიტი სწორედ პირველივე დღეებში. აზერბაიჯანში შედგა და ქართველი ხალხი მოინახულა და ეს ძალიან კარგი იყო, მაგრამ თუმცა აი ეს არჩევნების შემდგომ რამდენიმე პრინციპში 1-2 წელი ყურადღებას აქცევდნენ კიდევ, მაგრამ შემდგომში უკვე ძალიან აირია ასე ვთქვათ სიტუაცია და აგერ უკვე იქამდეც მივოდით რომ საარჩევნო წელიწადში უკვე აღარც ჩადიან და აღარც მოინახულის გიორგობას და ეს ალბათ არ ვიცი ძალიან ცუდი ჟესტი არის ჩვენი აზრით, რა შეუძლია საქართველოს ხელისუფლებას ჰერელების დასახმარებლად და რას არაკეთებს, ანუ აი რა რჩევა გაქვთ რომ რა შეუძლია ქართულ ხელისუფლებას? ბევრ რაღაც გაკეთება შეუძლია. ძალიან ბევრ რაღაც გაკეთება შეუძლია. დავიწყოთ იმით რომ ელემენტარული ჩასვლა მე მგონი პრობლემას არ წარმოადგენს, ხომ? და მოდი გადავხედოთ აზერბაიჯანის მხარეს. როცა ჩამოდიან, არ არსებობს რომ არ მოინახულონ. ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობ მარნეულში მაცხოვრება აზერბაიჯანში. მაგრამ აქედან რომ ჩამოდის ნებისმიერი განათლება, ნუ მაგას რა მნიშვნელობა აქვს? საერთოდ არანაირი არ არის, რომ აი ხართ აქ, ცხოვრობს ქართველი, ეს რაღაც არ არის. აი ნუ ფორმალური არის ფორმის ვიზიტები თუ გაახსენდება რომ აა ცხოვრობენ, როგორ ახართ? მორჩა, მეტი არაფერი. არა და საქართველოს ძალიან ბევრი რაღაც გაკეთება შეუძლია და აქვს ამის რესურსიც. და მე პირადად არ მჯერა ცალხური მეგობრობის რა. კი. არ მჯერა ცალხური მეგობრობის. მართლა ბევრი რამის გაკეთება შეუძლია. მესმის რომ შესაძლებელი რაღაც თემები არის, რაშიც თქვათ შეთანხმებები არის საჭირო, რაღაც ესეთი ურთიერთობები არის. მაგრამ არის ელემენტარული რაღაცები, რისი გაკეთებაც შეუძლია საქართველოს რა. თუნდაც ის რომ თვითონ მოსახლეობა ხალხი რომ ვინც იქ ცხოვრობს, ხო? იმის შეგრძნება მაინც გაუჩინოს რომ აქ ვიღაცას აინტერესებს. თუნდაც როცა განცხადებები კეთდება, როდესაც თქვათ რაღაც შეხება არის, ხო? არავინ არ მოიხსენიებს ჰერეც ერთადერთი პატრიარქი თავის ლოცვებში მოიხსენიებს ხოლმე, როცა აღევლინება სამებაში რომ ჰერეც ახსენებს. ერთადერთი ეს შემთხვევა არის. რატომაც ყოველას აქ დავიწყებული რომ იქ ცხოვრობენ ქართველები რა, არა და მოქალაქეების არიან და ისინიც იღებენ არჩევნებში იღებენ მონაწილეობას და სხვა აქტივობაში შეუძლიათ რომ რაღაც ცვლილი შეიტანონ. ამიტომ არ ვიცი, ნამდვილად ყოველთვის მაგაზე გვიწევს ხოლმე გულდაწყვეტით საუბარი, რომ საქართველოდან ყურადღებას არავინ არ იჩენს რა. თუ იჩენს, ესიც არის აი ისეთი რა, უბრალოდ ფორმალური რაღაც წუთიერი რომ აი ჩავედით მოვინახულეთ ეს მარტო ეს არ ხდება. იქ ხალხს მაინც ესაუბრონ რა პრობლემაა წუხებს. ეხლა ჩვენ ახალგაზრდები ვართ და რაღაც პრობლემებს ხედავთ და მაგაზე ვსაუბრობთ გვაწუხებს, მაგრამ თვითონ იქ ის გლეხი ვინც არის, ვინც შრომობს, ხო, იმასაც ხო აქვს პრობლემები. თუნდაც ის არის პრობლემა, რომ აი როდესაც ქართული ავტომობილები ვეღარ გადადიან, ვეღარ გადმოდიან, ხო? ეს ავტომობილების თემა იყო შემოსავლის წყარო იმ ხალხისთვის. ეგრეთ ტაქსაობდა ზოგი გადმოდიოდა რაღაც პროდუქტს ყიდნენ და ესეთი რაღაცები ხდებოდა და შემოსავლის წყარო მოუსპეს ხალხს. როგორ არის გადასვლის საკითხი? ეს პრობლემა ისევ დგას. ერთადერთი 30 ევრო სტანდარტს უნდა შეესაბამებოდეს. 30 აპრილიდან 8 მაისის ჩათვლით იყო რომ უშვებდნენ ავტომობილებს, ეს დღესასწაულები იყო აღდგომის და გიორგობის დღესასწაული და ეს ვინც გაიგო, წავიდა, ვინც ვერ გაიგო, ეგონა რომ ისევ პრობლემები იყო საზღვარზე და ესეთი. დიახ, ჩვენი დრო იწურება და მინდა ესეთი კითხვა დავსვა. რამდენიმე თვის წინ გავრცელდა ვიდეო კადრები რომ რაღაც ფილმი გადაიღეს ტაძარში. ეს ვიდეო ალბათ ნანახი გახდა. რა თქმა უნდა. პირველ რიგში მინდა გითხოთ რა რეაქცია ჰქონდათ და მეორე, აი, რამდენად შეეძლოთ მათ ისე გადაეღოთ, რომ თქვათ ვერავის ვერ გაეგო ისეც, რომ ხელი შეეშალა. ანუ შეძლებით შეეძლოთ ისე გადაეღოთ, რომ ვერავის ვერ გაეგო მოსახლეობას, თუნდაც იმიტომ, რომ ეს სოფლიდან ცოტა მოშორებით მდებარეობს ეს ტაძარი და მისეთია, რომ შეიძლება ჩუმად მიხვიდე და არც მეთვალყური არ. ხო, არც მეთვალყური არ არის ესეთ რაღაც და შესაძლებლობით შეეძლოთ ნამდვილად და რა რაც გამოიწვია ჩვენში ალბათ ყველა მიხვდება, იმიტომ რომ ცა ეკლესიას ესეთ რაღაცაში. ანუ ვინცა ვისაც არ უნახავს მაყურებელს რომ უთხრათ ხტუნაობა და ცეკვა და რაღაც ისეთი კადრები იყო ტაძრის კედლებზე. ეს იყო სარწმუნოების ადმ შეურაცხყოფა. კი ბატონო.
სხვა ვერაფერს დავარქვა. იმიტომ რომ შენ შეურაცხყოფას აღენებ. გავიდა ის ფილმი სადმე სხვათაშორის როგორც კი ვიდეო დაიდო რამდენიმე დღეში გაქრა ასე თო თლიანად. Ну, тлен дар гамкрала, ჩვენ გვაქვს ვინახავთ იმას, რომ როცა დაჭირდებათ, თქვა ნიუტკიცებოთ კონდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სოციალურ ქსელებში და ეს YouTube-ზე მაგ იყო მაგალითად, აღარ არის. YouTube-ზე მაგ აქვს ანახი. ამოიღეს ეგ ვიდეო და ანუ ეს ჰერელების გაკეთებული არის აზერბაიჯანის არის ერთ-ერთმა ტელეკომპანიამ მოინდომა რეკლამის გადაღება თავის რა სარეკლამო რგოლს იღებდნენ და რაღაც ეს იყო ახსნა განმარტება და რეალურად ხუთუთიანის რეკლამო ის სიუჟეტი რაღაცა მოკლემეტრაჟიანი ფილმი ეგრეთ წოდებული რომელშიც ნუ რაღაცა ანუ თქვენი ინფორმაციით სხვა აზერბაიჯანულ არხებზე აღარ გასულა ამგვარი გავიდა მთელი 2 დღის გამავლობაში როდესაც საქართველოს მას შემდეგ რაც ის სანამ საქართველოს გაიგებდა ამ ყველაფერს შესახებ და როდესაც საქართველოს უკვე რაღაცა განცხადება გააკეთა ამ საკითხთან დაკავშირებით შემდეგ უკვე ოფიციალურად გააკეთა მე არ ვიცოდი რამდენად შეეძლოთ მათი გადაღება პირველი კითხვა რაც გამიჩნდა როგორ დართეს უფლება ან როგორ მო ახერხეს ამის გადაღება და თუ კი უმეთვალყურეოთ არის ნამდვილად შეძლებდნენ ამას. შევაჯამოთ დღევანდელი საუბარი, აი რას მოგცემთ ჰერელებს ის რომ უკვე მსახურება აღდგება. ამის შესახებ ორივე და დავასრულოთ. პირველ რიგში მიეცემა ძალა ღვთაებრივი ძალა იმისა რომ კიდე გაერთიანდნენ, კიდე ერთად იყვნენ, ერთმანეთში მხარში დაუდგნენ და ჩვენ რელიგიას მოგას გასწავლეს. რო ერთმანეთ უნდა გვიყვარდეს. აქედან გამომდინარე რა ვიცი, ბრევლის ზრდას მოელით ამ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მე როცა ჩავდიოდი, სულ ერთიგვე კითხვა იყო. დაინიშნება ოდეს მე გვეყოლება მოლოდინი ძალიან დიდი იყო. ძალიან დიდი მოლოდინი იყო. ამ ბოლო პერიოდში აი ბოლოს სამ ეს მესამე მამაო არის როცა უკვე ჰერეჯი ძალიან აქტიურად წამოვიდა უკვე ეს საწმუნოების თემა. თუმცა აი ბოლოს კითხვას ასეც დავსვათ. დემეტრე თეთრუაშვილი პირდაპირ ამბობდა რომ მე ვერ მივიღებ აზერბაიჯანის მოქალაქეობას, იმიტომ რომ მე დაუცველი ვიქნებიო, რომ საქართველოს ვეღარ დამიცავს, რადგან მისი მოქალაქე არ ვიქნები და აზერბაიჯანის მოქალაქეობა ფლად სანდო არ არისო და ამ ფონზე ვთქვათ რამდენად ნდობა შეიძლება რომ ახალ მოძღვარსაც პრობლემები არ ექნება. აი მაგაზე ვერ გეტყვით ახალ მოძღვარს პრობლემები არ ექნება თუ არა, მე უბრალოდ იმის თქვა მინდა. აზერბაიჯანის მოქალაქეობა საფრთხეა ზოგადად. აი შეფასების საკითხი არის რა ახლა. მამა დემეტრე იყო იქ და როდესაც აღავლენდა წერბოლოცვას. ამ შემთხვევაში მე ვიცი რომ იყო შემთხვევა, როდესაც ანუ ეუბნებოდნენ რომ ანუ რამდენი ხანი უნდა ჩაატარო, რამდენი ხანი არ უნდა ჩაატარო. ამ შემთხვევაში მითითებს აძლევდნენ. მითითებს აძლევდნენ. და მე ამ შემთხვევაში არის და მე ამ შემთხვევაში გულისხმობ რომ მამა დემეტრეს პოზიციიდან რომ გადმოვხედოთ, როდესაც უკვე შენს ანუ თანამულობას ამ ბუარს და იღებს ან სხვის თანამულობას და იქ რაღაცა ერთ რაღაც მინდა ვთქვა რა, ძალიან დიდი გმირობა გააკეთა მამაომ, მამა პეტრემ, რომელიც ეხლა ჩადის და იქ იმსახურებს, მართლაც დიდი გმირობა გააკეთა და პირველ რიგში ამისთვის არის დასაფასებელი, რომ უარი თქვა საქართველოს მოქალაქეობაზე იმის გამო, რომ მიიღო ის მოქალაქეობა და იქ მყოფ ქართველებს ემსახუროს. ეს არის ძალიან დიდი კეთილშობილური, არ ვიცი, გმირობა არის ეს პირდაპირ რა. ну цина мамаობს ეხლა ამ შემთხვევაში мама დემეტრეს ვერ გავაკრიტიკებთ იმის გამო რომ უარი თქვა, იმიტომ რომ საფრთხის შემცვლელი შესაძლებელია იყოს, აი ვინ როგორ შეხედავს ამ საკითხს რა, იმაზეც არ გვეთქმის თუ იმიტომ რომ მსახურობდა, ყველაფერს კარგად ასრულებდა და ბევრი ადამიანი მოაბრუნა ეკლესიისკენ და ასევე მინდა ვთქვა რომ მანამდე ბოლოდან მესამე мама რომელიც мама ბასილი რომელიც თქვენს ახსენეთ მის დროს მოხდა 2011 წლის 1 ივნის ალიბეგლოში ამოქმედა ეკლესია და გახდა რომ თლიან ჰერეთში იყო ორი მოქმედი ეკლესია რა და აქედან აი ბოლო ეს სამი მსახურის პერიოდში ძალიან მეორე პროგრესის გზაზე ვიდექით ასე ვთქვათ რა და არ იყო ჩავარდნები, მაგრამ აი ახლა თითქმის ერთწლიანი ჩავარდნა ქონდა, როცა უკვე мама უარი იყო და ვერ აღესრულებოდა ეს ყველაფერი და ვიმედოვნებთ რომ აი ახლა мама პეტრეს პერიოდში მრევლი ისევ მოიკრებს ძალას და იქნება გაძლიერდება ის და ამ ლოცვით და ის ყველაფერი შეგვეწევა და სიუჟეტი ვნახოთ და ამავე თემაზე ვიდეო რეპორტაჟი გასასარება ვიდობა ოღილთა
Araferi, sahare, băși, aris, rom, araferi, asutat, arhdeva, tuis, gange, bulebis, gariș. Da, zustat, am putheva, suat, tam ucine bulebi, am o nufres, tam nic. I se roce, ce nu e toba, putheva, uliar, tuis, gan, upalie, ce e șoris, da, am uitat, ce e. Mertva mokši zala, am o peni glocit, čeni, ajom halki, čeni brevni glocit, pro, der to vlivat, izrac, kristian adamienevs, dogod sasur livero, ese sajero adamienevs, rac kuap, čen, ktisagan, dargen miru, čen sunebi, rada vičinot, es še god zlevino smet. Ali se da babot hit. Mandot upaskat kondam, mandot čus miupes, rom. Ai se tad gilas damat ginau, deo sahurevat, rogori cari es čueni samlucelu sahli. Peori tazari sakartveloši go gamoketili, kvisa da marmarilosi, da es patara Jezusalimi, patara sahureva, romeli zalian didi ipodan tel sakartvelo sahkevda, nim dinarev da ak susta damketlevši, dedopli saroši. Es ari is sulieri, Azi eu tocat, pirovitat patara Ierusalimii romelii sakartveloši, santelivit anatevda odotis. Ne moharul ivar da omadlo pupatsrom, ak momitia, aim didi mame vis shemdek, sakhureva romelii sak sakhurovden, da čuam kvala omicit mati sakhelebi. Es garda imisarom tazari, e garda imisarom samlucelo sakhlia, sheileba, tavarkat kidec, martmadebeli, eklesiis muzeumi, azi eu tocat, ak tzarmodgenili, exponatebi, hatebi, ak tzarmodgenili, ase tukat gadmocenebi, ak sahur mamebze, da iz madli, da iz uaruli ratsak supevs, ats tkven šia, ats tkven gulep šia, da ratsac mama Petre, zlobis gamudobaši iz tesav da, ktis si uaruli tada mocicebit, aris uzar mazari didi petinireba, da čem ti sesari uzar mazari si haroli, me pikropro, čuen še uzlept, ertat vadidot upali. Rad še heba, čem sme gobaš da sulier z vas, mama Petres, izkide uprom dzime, se odkvat prondze, sulier prondze mi je vzoreba, da ilo co tu istu izda, upad ma kakac lier od mama ovi. Tkven, ar vidi hart martom sahureba, tkven vidi hart tika, sadac kartveli eris interesebi ševgalulia, izi religiur interesebi, etniur interesebi, da tkven kiserze, tkven zurgzi, esa, es am heba tu isti da, upad ma še gazle minot, am ciuales sidva. Uțmune si stăm notare si pțane bit, le orieța stăcutmeti cilis noimbărși, panișnului de gada panelii var an, se tăcă tecăle sidan, Ahis, Cminda Gheorghis, Так ахис районში მოქმედი მართმედიო ტაძრების წინამძღვრად. აქედან გამომდინარე, მე უკვე ნოემბრიდან 15 წლის შეუდექი ამ საქმიანობას, მაგრამ იმის გამო რომ იქ თვითონ აზერბაიჯანის კანონმდებლობა ზღუდავს და კრძალავს ღვთისახურების მუდმივ ჩატარებას შესაბამისი ნებართვის გარეშე, იმ შემთხვევაში თუ ღვთისმსახური არ არის მოქალაქე აზერბაიჯანის. აი ამ პრობლემიდან გამომდინარე ჩვენ ვითხოვეთ ასე ვთქვათ აზერბაიჯანის პრეზიდენტს უწმინდეს მან პირადად სთხოვა სიტყვებითაც წერილობითაც რომ დაჩქარებული საგანგებო წესით მოენიჭებინათ მოქალაქეობა. ეს პროცედურა დასრულდა
ახლახანს და მაისის თვეში და 7 მაისს მე მომენიჭა მიიღე მოქალაქეობა აზერბაიჯანის და აქედან გამომდინარე მე მაქვს უკვე შეუზღუდავი უფლება რომ კახის რაიონში აზერბაიჯანში მართლმადიდებელ ტაძრებში მოქმედ მართლმადიდებელ ტაძრებში შევასრულო ღვთისმსახურება და ვიქადაგო ის რაც საეკლესიო წეს განგებით არის დადგენილი აღვასრულო ის წესები აი მომდევნო კვირიდან უნდა შეუდგე ჩემ სრულფასოვან საქმიანობას ანუ ყოველ კვირა აღვასრულო წირვე ლოცვა შესაბამისად მექნება ურთიერთობა მრევლთან აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე ბუნებრივია რომ დადგა საკითხი ამ ეკლესიის შესაბამისად წინამძღვრის დადგენისა და აი სულ ეხლახანს 10 მაისს ჩატარდა ჩვენი ეპარქიის საეკლესიო კრება სადაც ამ კრების გადაწყვეტილებით ღვთისმთავრის შესაბამისი ბრძანებით დაინიშნა ღვთისმშობლის ეკლესიის წინამძღვრად არქიმანდრიტი ონოფრე რომელიც მსახურებდა წმინდა ელია თესბიტელის მონასტერში ტაძარში სული ცხოვრება ალბათ ვერ მოხერხდება მაგრამ ის რასაც მოითხოვს იქ წესგანგებულება რომ ყოველკვირეულად იქ შესრულდეს აღესრულოს ჩატარდეს მსახურება ამას შევძლებთ მომიწევს ალბათ აქედან დედოფლის წყაროში არის ჩემი უდიდესი საცხოვრებელი ოჯახი აქ ამყავს და აქედან მომიწევს ჩასვლა იქ შემდგომ ისევ ალბათ დაბრუნება ეს იული არ არის მაგრამ ისე ვთქვა ღვთისმშეწევნი შესაძლებელი არის დღევანდელ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე კახის რაიონში ბავშვები მოიყვანეს მშობლებმა 41 ასე ვთქვა პატარა გაქრისტიანდა და გახდა ჩვენი ეკლესიის 60 ეკლესიის წევრი. კეთილი და უმჯობესი თუნდა ჩვენთვის და ფიდობა ის ოფლის ჯერ. შეგროვდი ჯამი ცხოვრების და ჩვენთვის არის ფიდობისას ფიდობის აფსურდე ბატონის ამბავი. დიალოგი ფიასასული ცხოვრების და ჩვენთვის არის უძველესი უცხოელი ფიდობის და კეთილის გებაიში და ჩვენ დაჭიდების და სამჯობრების ეს არის Зигрилиса, Абгуновида саплавишината, Соревисвивничебелиста, Абгамрети, Зигрилиса, Зигрилиса. ორმხრივი მოქალაქეობა თუ საქართველოს მოქალაქე აღარ იქნებით ეს როგორ დარეგულირდა აზერბაიჯანის თვითონ სამართლებრივი მოთხოვნები არ ითვალის კზალავს პირდაპირეთ მნიშვნელოვნად სხვა ქვეყნის მოქალაქეობას აქედან გამომდინარე თავისთავად ესეთი სურათი არის ახლა სხვა თემის შესახებ დედოფლის წყაროს სოფელ კასრის წყალში მცხოვრებ ზაალიშვილების ოჯახს დახმარება სჭირდება 37 წლის ქალს რომელიც ორ მცირეწლოვან შვილს ზრდის რამდენიმე თვის წინ ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა და ბავშვების მოვლას ვეღარ ახერხებს 4 წლის ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობაც მძიმეა 2 წლის გოგონა კი 1 თვის წინ შიმშილობის გამო ავად გახდა ამ თემაზე ისაუბრებს ჩვენი მორიგი სტუმარი სოფელ კასრის წყლიდან ჩემი კოლეგა გიორგი ბუღრიძია ჩვენი სტუმარი გიორგი შენც მოგესალმები მოგესალმები ამ ოჯახის ისტორიაზე რომ გვიამბო რა პრობლემა აქვს მათ
Nu problema martlat, problema condat, da problema ardat ca bulagușin de adres, problema pacte urat de dastaieț, o ambaușobis de das, cel samtar se scaliza icța, dit toloba i rogasris halșic elsta, am aseptat trauma miro, am traumis mire, bișem de kmisim dgomare oba nela nela gauaresta, da im ședegam de mi vidarom, pacte urat, dres adgomis sașualebatski agaraus, da zonașic paralelul, ti dirau de novitarista glebuli. Magram, rače heba am zogadat am istoria, titon es echlaromelic cu iris paralel. Trăște ai bicița de a se vesca de scoa să șoale bepsi gaurțel de gușinesc informația. A care s-a setiram razia zilite de caubari. Isrom situaze rații cu casa ketebel de rații zile budaruga ketebuli cu pacte urat rogor, tu cat, vera vine uheșat, vercea e revoltă, da, matsak meșia se rog, tu cat, imitoro, isro problema condat, este snobilii, cum ezoblebistu se ați magram, vera vine, vera, rode se cec, ithebodne, am calis, am gomare obas, cu el am bobda, anu titon am calis de da am bobda, ro, bauș, titon e scogoi, ozalien, argat, magram, pactiaruc, argat, ari oda, Moșorebit, schorob, sam, ochahis, bebia. Art schorob, sam, moșorebit, schotașor, segmindu, dar umet, ca im dar o query spalit, rasul. Aset eria. Aset eria, ki da zusta, segmindu, dar umet, ca roturme, ragat, short schorob, sta turme, scola ușli da hel, sam, kals, rușuilis, twis, miehe, da, esaris, tota sa sa cilo, im dar o, armoid ginetru, gverdi, gverdi, ertezoși, act, pacti urat, sahli, da, im kals, argauci, irde, boda, arciuli, sa, da, arciuli, șuile, bise, gomare, o, bise, ki, ertezoa, da, ertezoși, aria. Amitom ați isrom situaze ragața în problema și ușa, ragața problema ușli de am calsro și listui scură treba mie ecția, ara, es arcopilase. Erti ismin de gama mahul, ură treba romanțeri, iar uram din imetvis socialul de ahmareba, cam cals gamot anelies, gogo romelic, liaze, am zali și ulze, istau și ulepta nerta direct socialul de ahmarebas. Da imhela raudenobi social, anu, im gargoul litan harat se isenire, bine, picroptro, ismatui sacmarisi ikneboda, Im țutistuis rom, mașinive, titonam bebias, miecția, uratreba, da, am dgomareobam diarța eoana, te sacme. Da, scoadașori, sople se chimba, e salina cargatițo, da, im doroman, e te mart și moi nahula, matim dgomareoba, sople mezobleb mațut hres, ra am dgomareoba tsuconda, da, ițo da, ise dați da, ehla rom, aseptat, gangașia, catehidim, asta ne cam și rebitro, turme, aravin ehmareba, da, aravin da, ehmare, da, ragața. Mizezebi aici, mă cunoaște licari, sisi tragați ei, bidați ei, lirați arari, sisi anunți martele sărșe, sabameba, mi-urți gerti, mas arunde să obras, gîndat situație, rad cum au da, visa obrut tu uci, știu da, dau echmarut da, să uțile belicari, magram, rugurți aseti, misi competenția ei, copil da pir, roman armi marta socialur, sam sahurebs, mașe, zlomie marta socialur, sam sahurebis, sam sahurebis twist, da man zalian cargatici, sadunda mie marta kidevac, Magram, pacte urat socialul ma sam sahurma de albat sa ministromat, gaigo, uke, am media sa șuale bitat. Magram, masro, i care sa obra da e sa obra situaze socialul sam sahurim și tavis roze mohte buda upro reagire bis mohtenat. Magram. Nu s-a întâmplat asta iar mohda. Isrom, cu alții italieni rari s-a interesat că de răcea heba bagi anu ac zilita de teret băușuzia sau bari. Ki bagi din da e mart. Ki, echla es magali tati că băușuzia ori zilisă ori șuili cab sam calstiton băușurom melsat cu urat grebo biscoli suisă șimșili biscoli suisă da e mart a isru gaiti și pakti urat da. Ona și sâșin lat cu na dacle buli. Magram isme ori băușuia igrit o de buli bici romelit cab s sau prosi, mas misim gomare obamja matari salien cargi, arăciule privi, ez baușui, echimis dajine bit moju anis pahși, scoatașuri, simtor gargoului periodi, ez baușui, pahși, agarda dioda, da, ise mohdaro, am echimis activuro biședegat pahși, da, brundaro, ak normalul cu eba mai înțe knebau, da, me viciru bebia cehla, am jama tu cu normalul tu cu baușeps, zedam hedulopsta, misi uradrebisco eșarian, magram. Rugur sa seti,
ის რომ მან ესე იგი რა გამოვიდა ფაქტიურად სოფლის ექიმა იცოდა ეს მდგომარეობა რომ 2 წლის შემდეგ გალაპარაკა კი და რამდენიმე თვეები ესე იგი თვეები გავიდა და ეხლა გაახსენდა რომ თურმე ამ ბავშვს ჰქონია ტუბერკულიოზი უყურეთ ეხლა იქ მუშაობს დედაჩემი ჩემი დიშვილიც ხო რატომ ამბობს ახლა რომ თურმე ამ ბავშვს ტუბერკულიოზი შეეყარა სიტყვაზე ბახში მაგრამ მინდა გითხრათ როდესაც შარშან ბახში ერთ-ერთ თანამშრომელს ნიშნები და აღმოაჩნდა ტუბერკულიოზისა იმ წუთასვე ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგეობამაც და თვითონ გამგებელმაც რწმუნებულმაც დიდი როლი შეიტანეს სხვათაშორის ამ საქმეში ჩამოვიდნენ მაშინვე მოხდა ამ საქმეზე რეაგირება ბავშვები წაიყვანეს გამოკვლევებზე ესები კიდევაც რომ რაიმე საფრთხე და რაიმე საშიშროება ანუ დანაშაულამდე არ წასულიყო ეს საქმე მაგრამ თვითონ მუნიციპალიტეტის დაფინანსებით მოხდა ამ ბავშვების გამოკვლევებზე წაყვანა მაგრამ არაფერი არ იყო მსგავსი ჩატარდა ბახში ასევე შესაბამისი ეგრეთ წოდებული დეზინფექცია ჩაუტარდა მაგრამ ეხლა ის საუბარი რომ თურმე ბახში შეეყარა ბავშვს და ახლა საუბრობს და თურმე კერა და დასაწყისი ამ ბავშვის დაავადებისა ყოფილა ბაღი ეს არის სისულელი იმიტომ რომ ბავშვებს არაფერი არანი არანაირი არც ბავშვებს და თანამშრომლებს ჩაუტარდა შესაბამისი გამოკვლევები ამ საკითხთან დაკავშირებით და ამაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ თვითონ მუნიციპალიტეტმა შეიტანა დიდი წვლილი და მათი აქტიურობაც იყო იმიტომ რომ შობლებს გაუჩნდა შიშის და ეს ასეც იქნებოდა იმ წუთას როდესაც გაიგეს რომ ერთ-ერთი თანამშრომელს რაღაცა ჩხირები აღმოაჩნდა ეგრეთ წოდებული მაშინვე მოხდა ამაზე რეაგირება კიდევ ერთხელ ვიმეორებ მაგრამ თუ იცოდა ამ ექიმმა ეს და ეს მდგომარეობა რატომ მალავდა აქამდე ამ საკითხს ახლა უნდა გადაეცეს თუ არა სოციალურ სააგენტოს ბავშვები რომ სხვაგან გადაიყვანონ თუ უნდა დარჩნენ ოჯახში. მე მინდა გითხრათ რომ გუშინ სოციალური როგორც კი ეს ინფორმაცია გავრცელდა და გავრცელდა. მოკლედ უკვე აღარ გვაქვს დრო. კი. გუშინ გადაიყვანეს ეს ბავშვები, სოციალური მუშაკები იყვნენ ჩასულები და სპეციალური აიყვანეს. კი, წაიყვანეს ეს ბავშვები, გადაყვანილები არიან უკვე, აღარ არიან მშობლებთან ერთად და ალბათ შესაბამისი ის მოხდება უკვე რეაგირების გადაყვანა. ეს ობიექტივის ექსკლუზივი ბავშვები უკვე გადაყვანილი არიან სოციალური სააგენტოს მიერ, ანუ ოჯახს ჩამოერთვა ბავშვები მშობელს мама არ ყავთ მათ. დიდი მადლობა ამ თემას ჩვენ სხვა დროსაც დაუბრუნდებით. თქვენ ток-შოუ კახეთის საათს უყურებთ. მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით კვირას 17 საათზე და 30 წუთზე და ჩვენ კითხვებს დედოფლისწყაროს გამგებელი ნიკოლოზ ჯანიაშვილი უპასუხებს. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ და ენდობითობი